რადიო უცნობი წარმოგიდგენთ რუბრიკას პირადი ექიმი გირჩევთ. რუბრიკის სპონსორია კონსტანტინე ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრი. გამარჯობა, თბილისის დროით 17:02-ა, თქვენ უსმენთ რადიო უცნობს. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები არიან ქირურგიის ეროვნული ცენტრის ექიმები, ქალბატონი ირინე ხუბუა, ექიმი ონკოლოგი, ქიმიოთერაპიული მიმართულების ხელმძღვანელი და ნატა მუროსიძე, ექიმი ონკოლოგი. მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში, ქალბატონ ირინეს მივმართავ კითხვით, რამდენად აქტუალურია და გავრცელებულია ონკოლოგიური დაავადებები? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კითხვას, ონკოლოგიური დაავადებები მედიცინის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემაა და წამყვანი ადგილი უჭირავს სოფლის მოსახლეობის ავადობის და სიკვდილიანობის სტრუქტურაში. სამწუხაროდ, ექსპერტთა შეფასებით, ონკოლოგიის სფეროში კვლავ აღინიშნება დაავადებების სიხშირის ზრდის ტენდენცია, თუმცა ადრეული დიაგნოსტიკა, მკურნალობის უახლესი მეთოდები განაპირობებს დადებით და კეთილსაიმედო გამოსავალს. აჰა, გასაგებია. ქალბატონ ნატა, შესაძლებელია თუ არა ონკოლოგიური დაავადების პრევენცია? მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით ონკოლოგიურ დაავადებათა მესამედის პრევენცია შესაძლებელი. პრევენცია შესაძლებელია ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვით. თამბაქოს მოხმარება, როგორც აქტიური, ასევე აღსანიშნავია პასიური, წარმოადგენს მრავალი ონკოლოგიურ დაავადების გამოწვევ მიზეზს. ყველაზე ხშირად კი ფილტვის, საკლაპავის, თავკის, სვრის, ავთვისებიანი სიმსივნეების გამოწვევ მიზეზია. თამბაქოს მოხმარების თავიდან აცილება უკვე არის ონკო დაავადებების პრევენცია. ასევე აღსანიშნავია ფიზიკური აქტივობა, ჯანსაღი კვება, სკრინინგ პროგრამებში მონაწილეობის მიღება, სტრესისაგან თავის აცილება, მზის სხივებისაგან თავის დაცვა და სხვა მრავალი. და ის ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის მეთოდებზე შეგიძლიათ გკითხრათ რა, ორიოდე სიტყვა და რა არის ქიმიოთერაპია კონკრეტულად? მოკლედ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი თემაა, ზოგადად ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა არის საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესი, რომელიც მოიცავს ქირურგიულ ჩარევას, ხიურ თერაპიას, მედიკამენტურ მკურნალობას. სწორედ მედიკამენტურ მკურნალობას მიეკუთვნება ქიმიოთერაპია. ქიმიოთერაპია ეს არის სისტემური მოქმედების მეთოდი, რომელიც ავთვისებიან სიმსივნურ უჯრედებს, ანუ კიბოს უჯრედებს ანადგურებს როგორც ადგილობრივად, ისე მთელს ორგანიზმში. ზოგადად ქიმიოთერაპია გამოიყენება როგორც დამოუკიდებლად, ასევე კომბინაციაში მკურნალობის სხვადასხვა მეთოდებთან ერთად. და რამდენი როდის ინიშნება ქიმიოთერაპიის კურსი ზოგადად? მკურნალობა ციტოსტატიკური აგენტებით რეკომენდებულია ნეოადიუვანტურ რეჟიმში, ანუ ეს არის ოპერაციის წინა პერიოდი, როცა ძირითადი მიზანი არის სიმსივნის მოცულობის შემცირება ადიუვანტურ რეჟიმში, ანუ ოპერაციის შემდგომ პერიოდში, რათა თავიდან ავიცილოთ ადგილობრივი და შორეული მეტასტაზირება და მეტასტაზურ რეჟიმში სიმსივნური პროცესის შესამჩერებლად, ან სიმსივნით გამოწვეული სიმპტომების, მაგალითად სიმსივნური ზეწოლით გამოწვეული ტკივილის ინტოქსიკაციის შესამცირებლად. და რამდენად ეფექტურია თვითონ ქიმიოთერაპია? როგორც აღნიშნა, ქიმიოთერაპია ეს არის სისტემური მოქმედების მეთოდი, მკურნალობის მეთოდი, რომელიც ყველაზე ხშირად აზიანებს და უპირველეს ყოვლისა აზიარებს სწრაფად გამრავლებად უჯრედებს, ორგანიზმში კი ყველაზე სწრაფად იზრდება და იყოფა კიბოს უჯრედები. სწორედ ქიმიოთერაპიის საშუალებით ანადგურებენ კიბოს უჯრედებს. აღნიშნული პრეპარატები ასევე დამთრგუნველა, თუმცა ნაკლებად უარყოფითად მოქმედებს ჯანსაღ უჯრედებზე. ზოგადად ქიმიოთერაპია იწვევს კიბოს უჯრედების გამრავლების უნარის შეწყვეტას. აქედან გამომდინარე, ზოგიერთი ფორმის ავთვისებიანი სიმსივნე განკურნებადია, ანუ ქიმიოთერაპია განაპირობებს 100%-იან შედეგს. ზოგიერთ შემთხვევაში გვხვდება ქიმიორეზისტენტული ფორმების, რომელიც რეზისტენტობა ვითარდება დაავადების დასაწყისშივე ან მკურნალობის პროცესში. ქალბატონ ნატა, როგორ ხდება პრეპარატის შეყვანა თვითონ ორგანიზმში? არსებობს პრეპარატის შეყვანის სხვადასხვა გზა. ყველაზე გავრცელებული გზა არის ინტრავენური, ანუ ქიმიოპრეპარატის შეიყვანება უშუალოდ ვენაში, ხდება სისხლის მიმოქცევაში და მისი საშუალებით აღწევს სხეულის ნებისმიერ ადგილას. საბედნიეროდ თანამედროვე მიდგომების გამოყენებით, როგორიც არის ინტრავენური პორტის იმპლანტაცია, შესაძლებელია ეს პროცედურები ჩატარდეს ისე, რომ ვენა არ დაზიანდეს და ამის გან პაციენტი, დიახ, არ შეწუხდეს.
Да, ის რამდენად ხშირიათ მისვენის პროცესი ქიმიოთერაპიის დროს და დასრულების შემდეგ ამოდის თუ არა ნამდვილად ძალიან ბევრი საკითხი ზოგადად ჩვენს პაციენტებში. Როგორც აღნიშნა, ქიმიოთერაპია იწვევს სწრაფად გამრავლებადი უჯრედების განადგურებას. ასეთ უჯრედებს კი კიბოს უჯრედების გარდა მიეკუთვნება სისხლის, საწვისმომნელებელი ორგანოების უჯრედები, თმის ფოლიკულები. სწორედ თმის ფოლიკულების დაზიანება განაპირობებს თმის ცვენას. Მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ თმის ფოლიკულების დაზიანება არ არის შეუქცევადი პროცესი, ეს პროცესი შექცევადია. ანუ თმის ფოლიკული აღდგება მკურნალობის დასრულებისთანავე და თმა იწყებს ამოსვლას. იგი იმავე სიხშირით პრინციპში რაც იყო მკურნალობის დაწყებამდე. Да ის ქიმიოთერაპიის ქემის დასრულების შემდეგ ვინმე თვალყურეობს თვითონ პაციენტს, ან ყავს ექიმი კონკრეტული, რომელიც პროცედურის დასრულების შემდეგ პაციენტი ეწერება ბინაზე, მკურნალი ექიმი ადგილს რა თქმა უნდა რეკომენდაციებს და დანიშნულებას. კვირაში ერთხელ ამბულატორიულ პირობებში იტარებს ლაბორატორიულ კვლევებს და მუდმივად იმყოფა მისი ონკოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ. პაციენტი მალევე უბრუნდება ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმს და ის მკურნალობის პროცესშივე არის აქტიური და მონაწილეობს ყოველდღიურ საქმიანობაში. Და რას გვეტყვით ქირურგიის ეროვნული ცენტრში მკურნალობის სწორედ ამ მეთოდებზე? ქირურგიის ეროვნულ ცენტრში აი ეს ამ მკურნალობას შევახავით, მინდა აღვნიშნო, რომ ხდება ონკოპაციენტების სრული დიაგნოსტიკა, რასაც გვაძლევს კლინიკა ამ საშუალებას. რაც შეეხება უშუალოდ ონკოპაციენტების მკურნალობას, კლინიკაში ტარდება სოლიდური ავთვისებიანი სიმსივნეების მედიკამენტო, არამხოლოდ მედიკამენტური, ანუ ტარდება ქირურგიული მკურნალობა, სხეული თერაპია, მაგრამ შევახავი უშუალოდ მედიკამენტურ თერაპიას, რაზეც საუბრობთ. მედიკამენტურ თერაპიაში გულისხმობა ტარდება ქიმიოთერაპია, ჰორმონთერაპია, იმუნო და ტარგეტული თერაპია, როგორც უკვე აღნიშნა კოლეგამ, ტარდება სხვადასხვა რეჟიმებში. ზოგადად, ხომ, დავამატებ, რომ ტარდება მონო, ისე პოლიქიმიოთერაპიის სახით. მკურნალობის ტაქტიკის შერჩევა ხდება თითოეული პაციენტისთვის ინდივიდუალურად, მულტიდისციპლინური მიდგომით, რაც გულისხმობს, რომ როგორც დიაგნოსტიკის, ისე მკურნალობის პროცესში მონაწილეობს სხვადასხვა დარგის სპეციალისტი, არა მარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ მოღვაწეებს. აქვე დავამატებ, რომ კვირაში ერთხელ, დაახლოებით 3 თვეა, რაც ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ტარდება კონსილიუმები, ჩართვები, საქართველოს ფარგლებს გარეთ მოღვაწე ქართველ ექიმებთან. კერძოდ ეს არის ესპანეთი და ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც განვიხილავთ თითოეული პაციენტის შემთხვევას და მათ შეთანხმებით მათი რეკომენდაციით ვიღებთ, ვაკეთებთ სხვადასხვა დიაგნოსტიკურ მეთოდებს და ვგეგმავთ მკურნალობას. როგორ უნდა იყოს ქიმიოთერაპიის დროს პაციენტის კვების რეჟიმი? ალბათ ესეც ძალიან ბევრს დაინტერესებს და არის განსხვავებული თქვათ ჩვეულებრივი ადამიანისგან მისი კვების რეჟიმი თუ თქვათ რაღაც კონკრეტული დიეტის დროს მნიშვნელოვანია კვების რეჟიმის დაცვა. ჩვენ ვურჩევთ, რომ იკვებონ დიეტურად, შეზღუდონ ცხიმიანი, მწარე, ზედმეტად მლაშე და მარილიანი საკვები. ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია სრულყოფილი კვების რეჟიმი, ანუ აუცილებელია გარკვეული რაოდენობით ცილების, ცხიმების, ნახშირწყლებისა და ვიტამინებით, მინერალებით მდიდარი საკვების მიღება. რაციონი უნდა იყოს საკმაოდ კალორიული და მრავალფეროვანი, რაც განაპირობებს ორგანიზმის აღდგენით პროცესების დაჩქარებას. ეს დროს სასურველია გავზარდოთ სითხის მიღება, ეს შეიძლება იყოს წვენის, კომპოტის ან მინერალური წყლების სახით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მსმენელს შევახსენებ, რომ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ექიმები იყვნენ დღეს ჩვენი სტუმრები, ირინე ხუბუა, ექიმი კოსმეტო ონკოლოგი, მკაცრავად, ქიმიოთერაპიის მიმართულების ხელმძღვანელი და ნატა მოროსიძე, ექიმი ონკოლოგი. მადლობა. მადლობა თქვენ. თქვენ უსმენთ რუბრიკას პირადი ექიმი გირჩევთ. გვისმინეთ ყოველ ორშაბათს 17 საათზე. რუბრიკის სპონსორია კონსტანტინე ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრი. გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ვებგვერდზე ucnobi.fm.g.